მოდით კლავ პირდაპირ ეთერში, საუბრობთ უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებზე. ბახვა კვირიკაშვილი უნივერსიტეტის თვითმმართველობის წარმომადგენელი და ნუცა დოლიძე აუდიტორია 115-ის წარმომადგენელი არიან ჩვენი სტუმრები. ნუცა, მე გაგაწყვეტინეთ რეკლამაზე გასვლამდე. მოდელი, სისტემა, რაზეც თქვენ ახლა მუშაობთ, როგორ უზრუნველყოფთ იმას, რომ უნივერსიტეტის ავტონომიურობა იქნება შენარჩუნებული ასეთ მაღალ თანამდებობზე პირების არჩევის დროს? რაზე მუშაობთ და რა ბერკეტები გაქვთ, რომლის მიხედვით შეგიძლიათ თქვათ, რომ ვერავინ გარედან ვერ დანიშნავს უნივერსიტეტში მაღალი თანამდებობის პირებს? რა თქმა უნდა, ვერ დანიშნავენ, იმიტომ რომ ჩვენი პირველი ერთი მესიჯი არის ის, რომ მოხდეს არჩევა პირდაპირ არჩევნების წესით და ამასთანავე აირჩევა ასევე პირდაპირ ეგეთ როგორც კონკრეტულად ლექტორები და წარმომადგენლები სხვადასხვა ფაკულტეტებიდან, კონკრეტული პირები, რომლებიც კანდიდატურას წარადგენენ და ამასთანავე რამოდენიმე სტუდენტი სწორედ ფაკულტეტიდან, რადგანაც სწორედ ის მოთხოვნები გაჟღერდეს და ის პრობლემები დაისვას აკადემიურ საბჭოში და ამასთანავე გაკონტროლდეს მთლიანად პროცესი, თუ რა იქნება პროცესების შედეგად საბჭოში და ამასთანავე რა გადაწყვეტებას მიიღებენ ისინი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა მხარე იყოს თანაბრად წარმოდგენილი სწორედ ამ პირდაპირი არჩევნების გზით. და ხოლო ის ბერკეტი, რა თქმა უნდა, სასამართლო აპარატი, ანუ რეალურად ძალიან სასამართლო მასზე საუბარი სიტყვაზე, რაღაც ვიღაცამ უნდა თქვა ჩაუჭიროს და სიტყვაზე არ უნდა გადადეს იმის სასრული კანდიდატი. ამის განსხვავება ნამდვილად ძალიან რთულია, ამის განსაზღვრა ძალიან რთულია. კი ბატონო, აი ბახოს მოსაზრებაც უნდა მოვისმინოთ. ეს რა თქმა უნდა არის იმაზე უკეთესი მოდელი, ვიდრე იყო აქამდე შემოთავაზებული, როდესაც ირჩევა ჯერ ერთი პრივილეგირებული კლასი და შემდეგ ის პრივილეგირებული ჯგუფი კიდევ ირჩევს გარკვეულ პირებს, აქ უფრო მეტი შანსი იმისა, რომ დაინტერესება იყოს. მესმის, მოდით ვისაუბროთ რა ხარვეზებს ხედავთ იმაში, რასაც ახლა მოწამთ. და უმთავრესი ხარვეზე არის რა? ჩვენ ვსაუბრობთ უმაღლეს განათლების შესახებ კანონზე. გავიგეთ, ნუცა და ვის ვიცი რომ შენ ახალ იურისტი, მაგრამ როგორც მე ვიცი, შენს გვერდით არიან შენი იურისტი მეგობრები, ხო? იმათმა უნდა გირჩიონ თქვენ, ვინც არ გაქვთ კონკრეტული განათლება იურიდიულ სფეროში, რომ არ შეიძლება ყველა უნივერსიტეტს კონკრეტული საარჩევნო სისტემა დაურეგულიროს უმაღლეს განათლების შესახებ კანონზე. საუბარი. უმაღლეს განათლებაში კანონზე არ შეგვაქვს ცვლილება. ეს ანთქვიო ცვლილებაში მაქვს ცვლილება, ცვლილება შედის ცალკე როგორც კანონზე განათლების შესახებ და ცალკე შიდა წესდებაში. წესდება არეგულირებს როგორც არჩევის წესებს, ასევე არჩევნების წესებს, ხო, განათლების რეფორმის კიდე სხვა საკითხები შევა. სხვა საკითხი, სადაც სტუდენტური თვითმმართველობა თუ არ უნდა გაოფდეს, უნდა შეიცვალოს სტრუქტურა. დიახ, და ფონდი ეგეს დაგვევა. ეგეს დაგვევა. იმიტომ რომ შენ თესეუში თუ გინდა კლუბური სისტემა, სამედიცინოში უნდა სხვა სისტემა. რატო უწესებს შენ სამედიცინოს, გპის, თესეუს და იმას ერთ წეს? და უნდა იყოს დიდი რუფტი, სადაც იქნება ზოგადი პრინციპების სახით ნორმები, რომელიც არ შეეწინააღმდეგება კონსტიტუციას და იერარქიულად უფრო მაღლა მდგომ კანონებს და დანარჩენს ავტონომია. ეგ არის. ეგ არის უნივერსიტეტის ავტონომია, რომ დიდ რუფში აირჩიოს რა გზით უნდა წასვლა. ამიტომ შენ, შენი მეგობრები და ვერც მე ვერ უნდა ვადგენდეთ უმაღლეს განათლების შესახებ კანონში კონკრეტულ ცვლილებებს. ზოგადებულებებს შევთანხმდებით და რა ცვლილებები შეტანას თქვენ გსურთ ზოგადებულებებს? ისედაც წერია იმ კანონში. ამიტომ კანონში რა ცვლილება გვინდა ჩვენ და რა არ წერია კანონში? თქვენ რაც გინდათ იმას ვერ ჩაცეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება თესეუს, გპის და სხვა უნივერსიტეტებს კონკრეტული მიმართულება ჩაუწერო, იცი რა? თქვენ არ მაინტერესებთ რომელი უნივერსიტეტი ხართ, ამ მიმართულებით უნდა იარო. ეგ არ არის ავტონომია. როგორ არ არის? ავაზობთ პროგრესულ გეგმას, რომელსაც უკვე შემდგომ პროგრესული გეგმა. ერთ კონკრეტულ არის, როდესაც არ ხდება უნივერსიტეტის რესურსები. არ გინდათ? საუბრობთ რომ ის არის პროგრესი ზუსტად, რომ არ მოხდეს პრივილეგირებული ჯგუფების მიერ უნივერსიტეტის რესურსებზე მთლიანი წვდომა და რესურსების გადაშვაშია. იმიტომ უნდა შევდეს ცრება სწორედ თვითმართველობის საკითხთან დაკავშირებით. და შემდგომ კანონში თუ უნივერსიტეტის წესდებაში სად უნდა შევდეს ცრება? ის ცრება, რომ ზოგადად თვითმართველობას უნდა დარჩეს მხოლოდ და მხოლოდ წარმომადგენლობითი ფუნქცია სხვადასხვა საბჭოებში. თორემ ის და ეს რესურსები უნდა განაწილდეს თანაბრად თო სტუდენტობაზე. და კანონში საწერია, რომ თანაბრად უნდა განაწილდეს ან არ უნდა განაწილდეს. ამაზე არ მაქვს საუბრები. 55 მუხლი უმაღლეს განათლების შესახებ კანონი, სადაც გაწერილია სტუდენტური თვითმმართველობის უფლებამოსილებები. სად წერია, რომ სტუდენტური რესურსები უნდა გაიხარჯოს სტუდენტურ თვითმმართველობაზე? ხო და ამაზე საწერია. ამაზე არც წერია და არ ჩვენ შეგვიძლია. არც უნდა იწეროს. ხო და იმას ვამბობ. თუ არ წერია და არ უნდა იწეროს, რა ცვლილება შეგავთ? და ცვლილება ის შემაქვს, რომ გაიგე, ანუ მე რა კითხვა მიჩნდება თქვენთან, იცი? ძალიან მარტივია პრობლემის წამოჭრა. აი ძალიან მარტივია. თელ საქართველოსკენ შეიძლება სოფლიო პრობლემებზე ვისაუბროთ, მაგრამ ერთხელ
კონკრეტულად ისაუბრებთ როგორ შეიძლება გადაიწეს პრობლემა. გავიგეთ რომ უნივერსიტეტი გვენგრევა თავზე, ყველა საუბრობს, მაგრამ როგორ უნდა ასაუბროთ? მოდით აი იურიდიული დეტალები, კი მოცემ ციყვა ზუსტად ეხა თქვენ იურიდიული დეტალები გასაგებია, ითქვა რომ არსებობს კანონი, არსებობს წესდება, ხო? მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, ის რაღაც კონკრეტული რომ შეიცვალოს, რა ფორმულირება უნდა კონდეს ამ ყველაფერს შეგიძლიათ გვითხრათ. აი არ მოგწონთ თქვენ თვითმართველობა, ამბობთ რომ მათ აქვთ პრივილეგიები. როგორ, რა სიტყვები და რა ფორმულირებით შეიძლება დარეგულირდეს ის, რაც არ მოგწონთ? არ მიესეს პრივილეგია კონკრეტულ კლასს. პირველი ცნება არის ის, რომ თვითმართველობა უნდა იყოს მხოლოდ ამ მხოლოდ წარმომადგენლობითი ორგანო და ის საკითხები, რაც მათ არ უნდა კონდეთ მათ რესურსებთან წვდომა. ანუ უნდა ანუ თვითმართველობას არ უნდა კონდეს რესურსებთან წვდომა და თქვენ უნდა კონდეთ. არ, თქვენში არც ვიგულისხმებ შენ და შენ მეგობრებს და სხვა სტუდენტებს. ყველა სტუდენტო თანასწორია. კი, ნამდვილად თანასწორია. მაშინ მე რატო არ უნდა კონდეს და შენ რატო უნდა კონდეს? რაზე მაქვს საუბარი, რომ ის სტუდენტები, რომლებიც იქნებიან წარმოადგენელ გარკვეულ საბჭოებში, მათ არ ექნებათ უფლება, რომ გაწევრიანდნენ რომელიმე კლუბში, რომელიც არსებობს უნივერსიტეტში თავისთავად. რატო მიზღუდა მე ჩემს კონსტიტუციურ უფლებას გამოვხატო საკუთარი აზრი და დამოკიდებულება? ძალიან თო, ამ კონცეფცია ჩამოვაყალიბებ და თავიდანვე შეცდომით ავყალიბებ. მე თუ ამირჩიე წარმომადგენელ, ანუ მე შეზღუდული ვარ, რომ ლიტერატურული კლუბი თუ მაინტერესებს, ვერ გავწევრიანდები, იმიტომ რომ შეიძლება არჩეულ წარმომადგენელს უნდა ქონდეს ფინანსები და რა ლოგიკაა ხალხმა? ის ლოგიკა, ვიტყვი თავიდან, მოუყვები ამ ჯაჯს. როდესაც შენ თავად აყენებ შენ კანდიდატურას ასე თქოს წარმომადგენლობით ორგანოში, თქო, ვისაც არ უნდა იყოს საუბარი. უკვე იქნება ესეც სურათი, რომ შენ ან ირჩევ იმას, რომ იქნება რომელიმე საბჭოში წარმომადგენლობითში, ან კიდევ შენ არ გექნება წდომა. იმიტომ რომ არ იყოს იგივე პრეზიდენტები, ხართ კონსტიტუცია თუ სასამართლო თუ პარლამენტი, რომლებიც მიზღუდა ჩემს კონსტიტუციურ უფლებას. ამიხსენით. იმიტომ რომ არ იყოს იგივე პრეცედენტი, რაც იყო ამ წლების მანძილზე, რომ თქვენ ხარჯავთ ათასობით ლარს. ლოგიკურად დაალაგეთ რა გინდათ ხალხო და რატო? თუ ყველა სტუდენტი თანასწორია, ის წარმომადგენელის თანასწორი უნდა იყოს და რიგითი სტუდენტი სხვაც, ხო? შენ რატო მიზღუდა? მე ხო ბევრი პასუხისგებლობა ავიღე ჩემ თავზე, რომ შენი წარმომადგენლობით ფუნქცია გავახორციელო უნივერსიტეტში. ამ პასუხისგებლობაზე იმუშავე, იყავ იმ საბჭოში. აი, კაცო, ან მარტო თქვენ გიდათ ფულის ხარჯვა უნივერსიტეტში, რა ხდება ვერ გავა? მოგშორდა და ჩვენ ლობისტი, შენ და შენ მეგობრებს, ირაკლისაც, ლევანსაც მოგშორდათ ლობისტი? აღარ ინერვიულოთ. ყველა სტუდენტი თანასწორი იქნება, რექტორი პირველ მაისიდან აღარ გეყოლებათ ხალხო. და ჩვენ ყავდა ლექტორი, ჩვენ ყავდა პაკოს მიერ მართულები. კი ბატონო, კონკრეტული ლინკები, ქმედებები. არ გადადგი, არ ვდგები, გადადგა, უიმე რა კაი გააკეთა ბატონო ლადინო. რაშია? იმაშია პრობლემა. ერთ ჯგუფი ზრუნავს იმაზე, რომ ზოგადად მოხდეს პროგრესი როგორც უნივერსიტეტში, არამედ მოხდეს განცდები. და შენ ამბობ რომ 22000 კაციდან 15-20 ადამიანს მომდა პროგრესი და ეს პროგრესია. ეს არის არასწორი. ზუნა თხოვდა მხოლოდ თქვენ პრივილეგიებზე, თქვენ გაშინეთ ამ ყოფის დაკარგვა, როდესაც მიდის აქვე პროგრესი. აი, მე ხო ვარ ამეში შიშის. ნამდვილად. რა? თქვენი ყოლა ქმედება. რა, რომელი ქმედება? ანუ მაშინ გეცხან კონკრეტული გაფინანსების ლობისტობა, ყველაფერი ამის საქმე. დამინკისე გაფინანსების ლობისტობა. თქვენ როდესაც ჩვენ იმაში რომ გაფინანსება უნდა გადამდგარიყო, რომ მოწოდე რომ გაფინანსება არ გადადგა. ეს გავიგე, ეს გავიგე, ეს მანეთის მიმართ ბრალდებები ისმის, ეს გავიგე. მოდით ვისაუბროთ, მოდით ვისაუბროთ. მოდით ვისაუბროთ იმაზე, რექტორის გადადგა. სურთ რაღაცის შეცვლა, ვის ჩვენ თუ არა კონკრეტულ უკაცრავად. უკაცრავად. კონკრეტულ წევრებს და უკაცრავად. ვის. შენი მეგობარი ანა კაბლაძე იყო, შეურაცხყოფა სიტყვებს უწევდა და ჩვენ წევს. უკაცრავად, უკაცრავად, უკაცრავად. არ გვინდა საკითხები. ერთ წამიან კითხვა, იყო თუ არა? ანა კაბლაძე მიაყენა, თორე შეურაცხყოფა ჩვენ წევს. კი თუ არა? მომისმინეთ, მომისმინეთ. ანა შეხვა არ მოუყენებია. აი, მაშინ საღამოს მე გამოგიგზავნის ქრის. მომისმინეთ, მომისმინეთ. ნუცა, მოდით აი დასასრულისკენ მიდის ჩვენი საუბარი, ხო? მე მაინტერესებს შეკითხვაზე პასუხი. თქვენ არ მოგწონთ თვითმართველობის დღევანდელი მდგომარეობა? თქვენ ამბობთ რომ მათ აქვთ პრივილეგიები და სარგებლობენ ამ პრივილეგიები და ასე შემდეგ. შეგიძლიათ მითხრათ კონკრეტული ფორმულირება, რითაც ამ პრივილეგიას შეზღუდავთ ისე, რომ ესენი კი არა, ვერავინ ვერ ის, ან ზოგად პრინციპი მითხარით, რის მიხედვით ამას მოახერხეთ? ჩამოყალიბება ვცდილობ და სამწუხაროდ არ დამცავ.
Rachteba. Student or Titma Toba, no cost is a hell and Dotaric Neba, Oblotic Neba, Armand Gelubit. Parliament, Haro, you got a Mitsuko Sahak Neba to Ara. We are persuaded with Meshamak, Meshamak, Hodamashi, what's up, Jim Parliament? We have got a talk about the Gauk, the Batuara, the Roachem, and Conceptias of Sauber. Conceptias, she is very so. Give it to me. It said, I was a Melit. Iknam Hot Armand Gelubiti Punxia, Romelit Chobot, a student of his Mas, a Scott Gaj, Rebs, Costa Subjecta, Robert Sars. Shimshiloba, Megamo Yoshedeki. Taramato Shimshilobats in Arik Medeva, Rosa protested to University Congratuli Pirista, Pirismir Mopani, Congratuli Piremis Martolobas. Camo Yoshedeki, Pirelli, Maisi, and Baton Latimer, Arakan Barrectory, Araugian, Spirelli, Ulysses Adara, Eltreshiro goes to England's Hadet, Uke Academy, Sapcho Sits, where Suplemos Levas Arsabulishamadinovit, Amito Munuest, process Midis, Rogo Chen, Dachem, Meda Chema, Megobra, Garantia Gactrum. Процеси и се цава рогорц тука тај студентемс гиндат. Хором ај којлани амбоп тром универзитети му дај ос автономијули. Ра гарантија гакту имис ром гареда нар мухтеба чарева. Гарантија შეიძლება ერთი ავღოთ ის რომ ნება არ არსებობს დღეს განათლების სამინისტროს თან სხვა სახელმწიფო უწყობებიდან ჩაერიოს პირდაპირ კონკრეტული უნივერსიტეტების სამოქმედო გეგმაში მეორე დღეს არსებული რექტორი ვერ გაუძლებდა ვერ გააკეთებდა ჩარევების გარეშე რაიმე ქმედებას და რატო ავიღოთ შევარდნაძის პერიოდის ხელმძღვანელობა და ნახავთ როგორ პორტირდებოდა უცებ 2014 წელს უნივერსიტეტში ანუ ვლადიმერ პაპავა სამი წლის განმავლობაში იმდენ შეც და კანონდაღუა დაუგროვდა, რომ არ შეიძლებოდა, უბრალოდ ფიზიკურად არ შეიძლებოდა ამ ადამიანის ყოფნა უნივერსიტეტში, როგორც რექტორი. Მის პროფესიულ წარმატებებს საუბარი არ გვაქვს. რაც შეეხება გარანტიას. Გარანტია არის საზოგადოება. Საზოგადოება, რომელმაც შეძლო მოეთხოვა პასუხი და კონკრეტული პასუხისმგებლობის აღება რექტორისთვის. თქვენ აცხადებით, რომ რექტორს აქვს თავისი წილი პასუხისმგებლობა, ჩვენ აცხადებით, რომ რექტორის პასუხისმგებლობა არის სრული ყველა ქმედებებზე. დღეს მე მგონი დადასტურდა ვისი პასუხისმგებლობა როგორია. კი ბატონო, ნუ ახლა თქვენ და ესაც დავამატებ. კიდევ ერთხელ ვიღაც ვიღაცებს ლობი მოშორდათ უნივერსიტეტში. ნუცა.
Ну, ახლა ბოლო რეპლიკასაც გავცემ პასუხს, რომ ჩვენ თქვა არ ვიყოთ არც ერთი ფლანგის მიმართულები, იქნებოდა ეს სამოთ, რომელიმე პოლიტიკური პარტია. მე ამ ადამიანთან ერთად უკვე ვგავარ წლებია და მე შემილია თავად აღო პასუხობა ნებისმიერ პირზე და მის მართულობაზე. პირველ რიგში ეს. ამას არა. ყველა პირზე იღე პასუხისგებლობა? აბსოლუტურად ყველა პირზე იღე პასუხისგებლობა. იაკობ ყველაზე. აუდიტორია 115-ის ყველა წევრზე იღე პასუხისგებლობა. მაშინ სოციტეკები რატო ყავდათ აუდიტორია 115-ში? კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მიმდევრები, რომლებიც დღეს არ არიან უნივერსიტეტის სტუდენტები, რატო ყავდათ? რომლებიც არაჟღერებენ კონკრეტული პარტიის თქვა ინტერესებს. რატო ყავდათ? რომ მე არ ყოფილა თქვენში და შეხვედრებში და მე თქვენ და მიმხელანდობა არ აქვს. მაშინ კადრები ამოვიღოთ და ნახოთ რას აჟღერებენ. სან ლექტორის მცემელი სანდრო ცაგარელი რატო ყავდა 115-ში? რატო არ გააძევეთ? როგორც არ გაწყდა და نيكოლოზ მეტრეველი მოიშორეთ, გიორგი ბენაშვილი ვეღარ მიიკარეთ, იმიტომ რომ ხალხს რეალური პროტესტი უჩდება ადამიანებზე. და თქვენ ვერ უზრუნველყავთ. მაბიცხეთ, რატო ყავდეთ ეს დათო სულდება ჩვენი გადაცემა. რაღაცას რაზეც პასუხისმგებლობის აღება არ შეგიძლია. მე შემიძლია პასუხისმგებლობის აღება. საკუთარ თავზე ხო შეგიძლია? არი მართული. მე როგორც ჩემ თავზე შემიძლია ხებზეც აღიღემ, მაგრამ ვინც არის საუბარი, მოდი დავასრულებ. დემოკრატიული პარტიის წევრებს არის საუბარი. შეიძლება რომ ყველაზე ვიღებო და მე გითხარი, რატო იღებ იმ ადამიანზე, რომელიც პარტიულად ანგაჟირებულია თქო? არა, ის არის პარტიულად ანგაჟირებული. როგორ არის? დღესაც წევრი არის სოციდეკების ახლა როგორ არის? ბახვა, უკაცრავად აღარ გვაქვს დისკუსია. ადამიანი არ აჟღერებს ამ შემთხვევაში თავის ვქოთ პარტიულ ინტერესებს და დგას როგორც სტუდენტების მოხევით სხვადასხვა ადამიანებს და ბატონო დაასრულეთ ბავშვური ქმედებები თუ დაასრულეთ თქვენი საქმეები მეც უნდა დავასრულო გადაცემა იმას ძალიან ვქოთ სასაცილო ის ფაქტიც არის რომ ვქოთ საკუთარ ქმედებებს და საკუთარ შემშულობას მიაწეს ახლა განვითარებულ პროცესებს ასევე ის ფაქტიც ვის უნდა მივაწერო ამიხსენი აუდიტორია 115 ასევე არც აუდიტორია 115 აბა ვის ბატონო აუდიტორია მე უნდა ვიყოთ ობიექტურები და მიუხედავად გუშინგ თქვენ მოითხოვდით მის მომენტალურად მოხსნას თავისი კანდიდატურისა. ჩვენ ვითხოვდით გარდამავალ პერიოდს. გონი ხო და გარდამავალი პერიოდი. აი, მაშინ გავშიფროთ. გარდამავალი. არა, ვერაფერს ვერ გავშიფროთ. უნდა დავასრულოთ. მოდი და რომლის ინიციატორი იქნებოდა სამინისტრო? დაასრულეთ თქვენი საქმე. გარდამავალი პერიოდი რომლის ინიციატორია საბჭო. გადაცემა დაასრულდა პრაქტიკულად, დაასრულა. ამ შენი ხმის ფონის გარეშე დაასრულეთ. დაასრულეთ. და ამასთანავე, ისიც საკმაოდ არადეკვატური ფრაზას არის საუბარი იმაზე, რომ თვითონ თვითმართველობის, თქვათ, გეგმის მიხედვით მის პროცესები უნივერსიტეტში. რეალურად თუნდაც მოთხოვნების. რეალურად, როდესაც საპროტესტო ტალღა წამოიწია, თქვათ, ამ მოძრაობის ხრიდან, როდესაც კონკრეტული პრობლემები დასო სწორედ ამ მოძრაობამ და როდესაც კონკრეტული პროცესები დაიწყო. მოძრაობა არის 15, ჩვენი არის სტრუქტურა უნივერსიტეტის. დიახ, შემდგომ დასნიშნავს ეს. ამაში დავასრულებ გადაცემას. ახლა ყველა რეპლიკას თუ გამოეხმაურებით. კი, აღარ გამოვიქნა. ეს გადაცემა არასდროს არ დამთავრდება. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბახვა კვირიკაშვილი, უნივერსიტეტის თვითმმართველობა, ნუცა დოლიძე, აუდიტორია 115. უნივერსიტეტში საინტერესო პროცესები გველოდება წინ და პერმანენტული არჩევნები ასე გამოდის. ძალიან დიდი მადლობა მაყურებლებს იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო. მე ხვალამდე გემშვიდობებით.